წარმოიდგინეთ, რომ საღამოს ცაში იყურებით და მთელი ჰორიზონტი სისხლისფრად წითელია. სწორედ ასეთი სანახაობა იხილეს ვენესუელას დედაქალაქ კარაკასში, რამაც სოციალურ ქსელებში ბევრი კითხვა და შეთქმულების თეორია გააჩინა. ბევრი ფიქრობდა, რომ ეს წითელი ფერი რამოდენიმე დღით ადრე ძლიერ მიწისძვრას უკავშირდებოდა. თუმცა მეცნიერებმა ეს ვერსია არ დაადასტურეს. სინამდვილეში კი ეს იყო უბრალოდ ბუნებრივი ატმოსფერული მოვლენა, რომელსაც ადგილობრივები კანდილასოს უწოდებენ. მზის ჩასვლისას სხივები ატმოსფეროში უფრო გრძელ გზას გადის და ამ დროს აერში არსებული მტვერი, აეროზოლები და ტენიანობა ლურჯ სინათლეს უფრო მეტად ფანტავს. ხოლო წითელს და ნარინჯისფერს ისე რა. სწორედ ამიტომაც ცა განსაკუთრებულად წითელ შეფერილობას იღებს. ასე რომ მიუხედავად ამ შეთქმულების თეორიებს, კარაკასის წითელი ცა ბუნებრივი ოპტიკური მოვლენა იყო და არა რაიმე ზებუნებრივი სეისმური ნიშნები. მოკლედ ხალხო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და დაგვაფოლოვეთ, რომ უფრო მეტი ამნაგვარი რამ გადავიღოთ. წინასწარ ყველას ძალიან დიდი მადლობა.